ავსტრიის ყველაზე მაღალი მწვერვალია გროსგლოკნა და ნიშნავს დიდი ზარი, ესე ითარგმნება. ასე გამოიყურებოდა ეს მწვერვალი 1832 წელს, როდესაც საიმპერატორო ექსპედიციაში წაიყვანეს მხატვარი თომას ენდერი და ნახატა ეს მყინვარი. აი ეხლა უკვე მარცხნივ არის კადრები, როგორ იცვლება უკანასკნელი 150 წლის მანძილზე, აი 200 წელი არ არის ჯერ გასული, როგორ შეიცვალა ეს მწვერვალი გროსგლოკნერი და ის მყინვარი, რომელიც გროსგლოკნერის ზაზე დგას. მე თვითონ მაქვს ნანახი 2 წლის წინათ და საერთოდ აი ამ ადგილას შეგიძლიათ ჩვეულებრივად იარო უკვე ყოველგვარი მყინვლის აღჭურვილობის გარეშე. ვართ დარბაზში, სადაც გამოფენილი არის ბიდერმაიერის ეპოქის მხატვრები. ეს არის ეპოქა ავსტრიაში ვენის კონგრესიდან 1848 წლის რევოლუციამდე. ჩვენ რო ვეძახით აი რომანტიზმის ეპოქას, კლასიციზმს, აი სალონური ცხოვრების ეპოქა რო იყო ჩვენთან, 800-იანი წლების დასაწყისში, აი ის პერიოდია ავსტრიის. განსაკუთრებით აისახა მხატვრობაში, ავეჯის ინტერიერში, აი ოთახების ინტერიერში აისახა და არქიტექტურაშიც გარკვეულწილად. ეს არის ეპოქა, როდესაც აი ბაროკული პომპეზურობის მერე გადადიან ჩვეულებრივ სალონურ, უბრალო, ინტიმურ, აი უშუალო ცხოვრებაზე და უკვე წინ მოდის ჩვეულებრივი გლეხის ცხოვრება, მუშის, აი ხა ეს გოგონა, რომელიც ძილის წინ ლოცულობს, ახლა აბსოლუტურად ჩვეულებრივი უბრალო გოგონაა, ხო. ბავშვები, მოთამაშე ბავშვები და სინათლის წყარო როგორ აქვს დაჭერილი. აი რო გახვიდე, ეხა ეს არის თებერვალი-მარტი, ხო? გახვიდე გაზაფხულზე, ავსტრიის ვენის ტყეში, სადღაც სიახლოვეს, სადაც ყვითელი ფოთლებია, დამდნარი თოვლია და აი ეს გამხმარი ხის ფოთლები ზუსტად ესეთ სინათლეს დაინახავს.